განცხადებში განათლების მინისტრი აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებისგან შემდგარი საინიციატივო ჯგუფის წევრებს ხვდება. პარალელურად სამინისტროსთან ხუთი სასწავლებლის მიერ ორგანიზებული აქცია მიმდინარეობს, რომელსაც ცოტა, ხნის, შავი, ზღვის უნივერსიტეტიც შეუერთდა. სტუდენტები აგრარული უნივერსიტეტისთვის ავტორიზაციის გაუქმებას აპროტესტებენ. განცხადებები კეთდება აქციაზე, ქეთი ფარცხალაძე ჩაგვართვება პირდაპირ ეთერში, ქეთი ხომარ დასრულებულა შეხვედრა. მინისტრისა და სტუდენტებს შორის შეხვედრა ამ წუთებშიც გრძელდება. გარეთ კი აქციას მართავენ სტუდენტები, არა მხოლოდ აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტები, არამედ ისინი, ვინც აქ სოლიდარობას უცხადებენ. დღეს შეხვედრის აქციას დაწყებისას აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებმა მოითხოვეს, რომ ისინი შეხვედროდნენ მინისტრ გიორგი მარგველაშვილს და სწორედ მასთან ესაუბრეთ იმ პრეტენზიების შესახებ, რასაც ეს დღეები აპროტესტებენ. ამის შემდეგ მოხდა ის, რომ გიორგი მარგველაშვილი აქციაზე გამოჩნდა და მოითხოვა თავად ის საინიციატივო ჯგუფთან შეხვედრა. ამის გაგრძელებაა ის, რომ დღეს ეს შეხვედრა მიმდინარეობს, ამ წუთებში მიმდინარეობს და შეხვედრა ღია, მას მედიაც ესწრება. მინდა რომ შევხვდე იმ ხალხს, ვინც არის ორგანიზატორი. შეხვედრის დასრულებას არამხოლოდ აგრარული სასწავლებლის უნივერსიტეტის სტუდენტები ელოდებიან, არამედ აქ არიან კიდევ 6 უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტები. დღეს მოგეხსენებათ, 9:30-იან ინტერვალით მათ თავიანთ სასწავლებლებში გააპროტესტეს ის, რაც აგრარული უნივერსიტეტის მიმართ მოხდა, ანუ მათთვის აკრედიტაციის შეჩერება. თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი, ტექნიკური უნივერსიტეტი, ასევე ქართულ ამერიკული უნივერსიტეტი, ილიას უნივერსიტეტი, თავისუფალი უნივერსიტეტი, ეს გახლავთ სასწავლებლები, სადაც სტუდენტებმა გააპროტესტეს აგრარული უნივერსიტეტისთვის აკრედიტაციის შეჩერება. ამის შემდეგ მოხდა ყველა ამ უნივერსიტეტიდან უნივერსიტეტების წარმოუდგენელ სტუდენტების აქ წამოსვლა და დღეს ისინი აქ იმყოფებიან და მათი პროტესტის მთავარი მიზანი გახლავთ ის, რომ თავიანთ სასწავლებლებშიც არ განმეორდეს მსგავსი სიტუაცია. ჩვენ შეგვიძლია ამ სტუდენტებს მოუსმინოთ. სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები გვერდზე უდგას აგრარულ უნივერსიტეტს, რადგან აკრედიტაცია წაართვეს, როგორც მოგეხსენებათ, და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ამ უნივერსიტეტს გვერდით დაუდგათ. შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტები უცხადებთ აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებს სოლიდარობას და გვერდში უდგავართ სამართლიანობისთვის ბრძოლაში. აგრარულ უნივერსიტეტს დაუბრუნდეს ავტორიზაცია. როგორც მინისტრმა თქვა, ეს არის შეჩერებული ავტორიზაცია, ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ შეიძლება გაბათილებას. ეს გაბათილება უნდა მოხდეს ისევ ხდომაზე, იმ შემთხვევაში თუ 15 დღიან ვადას მისცემენ, რომელიც კანონით ნამდვილად გვეკუთვნის. თუ როგორ გაგრძელდება საპროტესტო აქციები დამოკიდებულია იმ შეხვედრაზე, რომელიც ამ წუთებში მიმდინარეობს, რაზე შეთანხმდება მინისტრის საინიციატივო ჯგუფთან. მე შეგახსენებთ, რომ გუშინ შეუჩერდა აკრედიტაცია აგრარულ უნივერსიტეტს და ამან არა მხოლოდ ამ სასწავლებლის პროტესტი გამოიწვია. განათლების მინისტრი სტუდენტებს ხვდება პირდაპირ ეთერში, ქეთი ფარცხალაძე საუბრობდა.